Legendების სერიის მეორე მატჩის დაწყებამდე ზუსტად 1 საათი რჩება. საქართველოს ვეტერან ფეხბურთელთან ნაკრები დღეს მილანის ლეგენდებს დაუპირისპირდება. შეხვედრა მიხეილ მესხის სტადიონზე 19 საათზე დაიწყება და მის პირდაპირ რეპორტაჟს საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. იტალიური საფეხბურთო კლუბის ლეგენდები თბილისში გუშინ ჩამოვიდნენ და ქართულ ფეხბურთელებთან ერთად მატჩის წინა პრესკონფერენციას გამართეს. ჩვენი ჟურნალისტი აშუქებს ლეგენდების მატჩს და ახლა პირდაპირ ეთერში ნინო გაბელია ჩაგვერთვება. ნინო, მოგესალმებით და გისმენთ. Maria, მოგესალმებით. დიახ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით მიხეილ მესხის სახელობის ლოკომოტივის სტადიონზე, სადაც რამოდენიმე წუთის წინ მოვიდნენ გუნდები, რომლებიც დღეს ამ სტადიონზე დაუპირისპირდებიან, როგორც ჩვენ აღნიშნე, მილანის ლეგენდარული გუნდი, საქართველოს ნაკრების ვარსკვლავებით დაკომპლექტებულ ნაკრებს დაუპირისპირდებიან. ეს გახლავთ ლეგენდების სერიის მეორე მატჩი, როგორც იცით, პირველი შეხვედრა ინტერსა და საქართველოს ნაკრებს შორის გაიმართა. დღეს კი უკვე ლეგენდარული მილანი, რომლის ტიტულებზე ბევრს არ ვისაუბრებ, რადგანაც ეს გახლავთ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ისტორიული ტიტულოვანი გუნდი და ნამდვილად ვარსკვლავური შემადგენლობით ჩამოვიდა მილანი საქართველოში. ტიტულ ფეხბურთელის წარდგენა ძალიან შორს წაგვიყვანს, იმიტომ როგორც უკვე გითხარით, ლეგენდარული ფეხბურთელებით არის დაკომპლექტებული ეს გუნდი და დღეს მილანის ფეხბურთელებს, ასევე საქართველოს ნაკრების ყოფილ ფეხბურთელებს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე მოსული გულშემატკივარი ოვაციებით ხვდებოდნენ. ბავშვებს ჰქონდათ განსაკუთრებული ემოცია, როდესაც უკვე სტადიონზე, არენაზე გამოვიდნენ ჩვენი სტუმარი გუნდის ფეხბურთელები. განსაკუთრებული მეგობრულად, ესე ვთქვათ, მეგობრული გრძნობები და ესეთი გულთბილი შეხვედრა იყო კაფუს მიმართ, რომელმაც არ დაიშურა და ძალიან ბევრი ავტოგრაფი დაურიგა აქ მოსულ გულშემატკივრებს. ასე რომ დღეს ძალიან ესეთ საზეიმო და საფეხბურთო დღე იქნება მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე. მატჩი ზუსტად დაიწყება 19 საათზე. შეხვედრის ორგანიზატორები ფეხბურთის ფედერაცია და თბილისის მერია გახლავთ. როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ყველა ბილეთი არის უკვე გაყიდული და მილანის გუნდის, ესე ვთქვათ, ქართველი ვარსკვლავი კახა კალაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ბატონო კახა, მსგავსი თამაშები ყოველთვის დადებით ემოციებთან არის დაკავშირებული. გულშემატკივარი განსაკუთრებულად ელოდება დღევანდელ შეხვედრას. თქვენთვის ალბათ ორმაგად ესეთი დღეა, თან მილანი, თან საქართველოს ნაკრები. როგორია თქვენთვის ემოციურად დღევანდელი? ძალიან მიხარია, რომ ჩემი ყოფილი თანაგუნდელები დღეს ჩვენს ულამაზეს დედაქალაქში იმყოფებიან. ქართველ გულშემატკივარს სასიამოვნო შეხვედრა და სანახაობა ელოდება. აი, ძალიან მაგარია. ჯერ ერთი დავიწყოთ იქედან, რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები წარმატებით გამოდის, ძალიან მაგარი ევროპის ჩემპიონატი ჩავატარეთ. ძალიან კარგად დავიწყეთ ბოლო ორი შეხვედრა და ყველაფერ ამის ფონზე. ფეხბურთი ყოველთვის ყველაზე პოპულარული სპორტი იყო საქართველოში, ძალიან უყვართ და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, რა ჩვენმა ბიჭებმა გააკეთეს და ამ ტიპის შეხვედრები კიდევ, რა თქმა უნდა, აი ამ ახალგაზრდებს, პატარებს აძლევს იმის საშუალებას, რომ ნახონ ისეთი ვარსკვლავები, როგორიც არის ზედორფი მაგალითად, როგორიც არის კაკა, რივალდო, კაფუ და ასე შემდეგ, დიდა. ძალიან სასიამოვნო საღამო არის და დაწუნებული ვარ გულშემატკივარი სიამოვნო. გასელოდებით უშუალოდ მატჩისგან. ბევრი ვიდეო დაიდო თქვენს მზადებაზე, ჩვენი გუნდის მზადებაზე. უშუალოდ აი რასელოდებით, რას ფიქრო? Ну, პირველ რიგში გვინდა, რომ კარგი თამაში ვაჩვენოთ სანახაობრივად, რომ მოსული ადამიანები, ვინც დღეს გადაწყვიტა მოვიდეს სტადიონზე და ისინი, ვინც ტელევიზიით უყურებს, ისი ხილოს სასიამოვნო საღამო და დარჩნენ მაყოფილები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები. ასე რომ საფეხბურთო ზეიმი დღეს ზუსტად დაიწყება 19 საათზე. საქართველოს ნაკრების ვარსკვლავებით დაკომპლექტებული გუნდი დაუპირისპირდება მსოფლიო ვარსკვლავებით დაკომპლექტებულ იტალიურ მილანს. ეს მატჩი, რა თქმა უნდა, პირველი არხის პირდაპირ ეთერში გადაიცემა. ასე რომ ის გულშემატკივარი, ვინც ვერ მოხვდა დღეს მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე, რადგანაც როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ყველა ბილეთი არის გაყიდული, შეგიძლიათ პირველ არხს ადევნოთ თვალი, ჩერჩებით ადგილზე და უკვე შემდეგ გამოშვებაში მატჩის პერიპეტიებით დაგიბრუნდებით. ლეგენდების მატჩის შესახებ პირდაპირ ეთერში ნინო გაბელია საუბრობდა.